მოგესალმებით აგვისტოს ამბოქსინგით. ყდაზე ყავს მე-20 საუკუნის ქართული კინოს მშვენება ნატო ვაჩნაძე. 1923 წელს, როდესაც ნატა 19 წლის იყო, ფოტოგრაფმა მისი ფოტო გამოაკრა ფოტოატელიეს ვიტრინაში. გამლელები ჩერდებოდნენ და გაოცებას ვერ მალავდნენ ამ სილამაზის დანახვით და დიდხანს აშტერდებოდნენ უცნობი ქალის ფოტოს. ერთ დღესაც ამ ვიტრინასთან ჩაიარა რეჟისორმა ამობეკ ნაზაროვმა, რომელიც იმ წუთას კინოს იღებდა და მთავარ გმირს ეძებდა. Მან იმ დღესვე გააგზავნა თავისი ასისტენტი გურჯაანში ნატას მოსაძებნად და სწორედ ასე დაიწყო მისი სამსახიობო კარიერა უბრალო ფოტოატელიის ვიტრინიდან დიდ კინოეკრანზე. დანარჩენს წაიკითხავთ ჩვენს ბარათზე. ეხლა გადავიდეთ აგვისტოს ბოქსის შემადგენლობაზე. PSP-ს მრავალფეროვანი პროდუქტები გვაქვს და მოდი დავიწყოთ მიზონის ლოკოკინის ხაზით. გამწმენდი ქაფი, რომელიც აშორებს მკვდარ უჯრედებს, ასუფთავებს ფორებს, გამოიყენება მაკიაჟის მოსაშორებლადაც და ჩემი რჩევით საუკეთესოა ამ ქაფით გავიწმინდოთ კანი და ისე გავიდეთ გასარუჯად, რომ მივიღოთ ერთგვაროვანი ფერი. მიზონის თვალის კრემი, რომელიც 80%-ით ლოკოკინის ექსტრაქტზე არის დამზადებული, შეიცავს ტკბილი ნუშის ექსტრაქტს და B-ვიტამინს, გამოიყენება როგორც დილას, ასევე საღამოს. იგივე ხაზის მულტიფუნქციური BB კრემი SPF 50-ით. და მიზონის თვალის პაჩები თეთრი მარგალიტის ექსტრაქტით. შეიცავს 20 მინერალს, 18 ამინომჟავას, 80%-ით ნატურალურ ინგრედიენტებზე დამზადებული ეს თვალის პაჩები იმ წუთას აგრილებს, აცოცხლებს და აკეთებს ლიფტინგის ეფექტს. შეფუთვაში არის 30 წყვილი თვალის პაჩი. ეხლა გადავიდეთ მარტიდერმის პროდუქტებზე, დავიწყოთ ჭკვიანი ამპულებით. შეფუთვაში არის 2 ამპულა სხვადასხვა დანიშნულებით. ერთი არის ფოტოდაბერების წინააღმდეგ და საუკეთესოა მზის სხივებით დაზიანებული კანის აღსადგენად. მეორე არის გამამკვრივებელი და დამატენიანებელი ამპულა. უნდა შევანჭრიოთ გამოყენებამდე, დავიტანოთ სუფთა სახეზე და კისერზე. დღიური დოზა არის ამპულის 1/2. და გვაქვს მარტიდერმის თვალის კრემები დღის და ღამის, რომელიც აუმჯობესებს სისხლის მიმოქცევას, რაც იმას ნიშნავს, რომ ავირიდებთ თავიდან შავ წრეებს თვალის ირგვლივ და შექმნილია სპეციალურად შეშუპებული თვალისთვის. მზე, რომელსაც ახატია არის დღის, ფარე, რომელსაც ახატია არის ღამის თვალის კრემი. და ასევე გვაქვს მარტიდერმის დასაფენი ნიღაბი, anti-age პროდუქტია, შეიცავს ჰიალურონის მჟავას, ასწორებს ნაოჭებს, უზრუნველყოფს კანის ელასტიურობას და სიმკვრივეს. ახლა გადავიდეთ მზის პროდუქტებზე და გვაქვს ბოქსში ზიაიას მზის შემდგომი გელი გამაგრილებელი ეფექტით. ასევე მასში შედის პანთენოლი, რაც იმას ნიშნავს, რომ ძალიან კარგად ამშვიდებს გარუჯვის შემდეგ კანს. გვაქვს იტალიური ბრენდის ნატურეს მზის განდამცავი ლოსიონი SPF 25-ით. მასში შემავალი ბუნებრივი წარმოშობის მელანინი უზრუნველყოფს ინტენსიურ რუჯს, არის ვეგანური, არის წყალგამძლე, გამოიყენება როგორც სახეზე, ასევე სხეულზე. ერთ-ერთი ჩემი საყვარელი ბრენდის კრისტიან ბრეტონის ღის კრემი არგანის ზეთით და ჰიალურონის მჟავით, რომელიც უზრუნველყოფს ღრმა დატენიანებას და ამასთან ერთად აქვს ძალიან მსუბუქი ტექსტურა. და სრული ზომის შეძენა შეგიძლიათ ფარმადეპოს სააფთიაქო ქსელში. ბოდიშოპის ახალი ძალიან საინტერესო ვეგანური პროდუქტი, ეს არის მსუბუქი შრატი C-ვიტამინით. სულ რამდენიმე წვეთი არის საჭირო, რომ დავიტანოთ სახეზე და კისერზე და აუმჯობესებს კანის სტრუქტურას და ფერს. ეხლა მინდა გაგაცნოთ ბრენდი Greenway, რომელიც უახლესი ფორმულებით აწარმოებს ECO პროდუქციას. მას აქვს ესეთი მიმართულება ეკოლოგიური სილამაზე და სწორედ აი ამ მიმართულებაში აქვს ძალიან უცხო და საინტერესო პროდუქტები. ეხლა გაგაცნობთ მაგალითად კოსმეტიკური მაკიაჟის მოსაშორებელი. თვითონ ეს ტექსტილი არის მოქსოვილი ახალი თაობის ნანოტექნოლოგიებით და ქვია Aqua Magic და Magic არის იმითი, რომ ისე იშორებთ მაკიაჟს, რომ არ სჭირდება დამატებითი საშუალება და არის მრავალჯერადი. ან მაგალითად მათი პილინგის სპონჟი, რომელიც
შორებს კანს, მკვდარ უჯრედებს, ასუფთავებს ფორებს და ეს ყველაფერი ასევე ყოველგვარი დამატებითი საშუალების გარეშე უნდა გავიკეთოთ მიკრომასაჟი ამით და ფანტასტიურ მდგომარეობაში იქნება კანი აძლევს საშუალებას კანს რომ ისუნთქოს და შესაბამისად აკეთებს ახალი უჯრედების სტიმულირებას და რეგენერაციას. ჩემი საყვარელი პროდუქტი და ფავორიტი მათი არის აი ეს მაკიაჟის მოსაშორებელი ხელთათმანი, რომლითაც ვიშორებთ ყველაზე მძიმე მაკიაჟსაც კი ყოველგვარი დამატებითი საშუალების გარეშე. ძალიან კომფორტულია, მით უმეტეს სამოგზაუროდ თუ მიდიხართ, აღარ გჭირდებათ რომ წაიღოთ მიცელარული წყალი ან მოსაშორებელი რძე ან გელი. პირდაპირ ამითი ვიშორებთ მაკიაჟს, არის მრავალჯერადი, ძალიან მარტივად ირეცხება საპნით და მეორე დღეს ისევ შეგიძლიათ მოიშოროთ. ეხლა კამერის უკან ვინც დგას, ყველა მიყურებს გაოცებული, იმიტომ რომ მართლა საოცრება და აი რომ მოვრჩებით გადაღებას, აი ამ მაკიაჟს მოვიშორებ ამ ხელთათმანით და ნახავთ რაზე არის საუბარი თქვენს და ვისაც არ შეგხვდათ, ლიმიტირებული რაოდენობით იყო, გირჩევთ რომ გამოიწეროთ, იმიტომ რომ მართლა ფანტასტიკური პროდუქტია. ორი წლის განმავლობაში შეგიძლიათ ამ ხელთათმანით მოიშოროთ მაკიაჟი საშუალებების გარეშე. ასევე გვაქვს მათი ხელნაკეთი საპნები ძალიან კარგი შემადგენლობით: ყურძენი, მარწყვის იოგურტი და მანგო. კიდევ ერთი ძალიან საინტერესო პროდუქტი, ეს არის თმის კონდიციონერი, რომელიც არის აი ესეთი მდგრადი, ორგანიზმს შეიცავს და ხორბლის პროტეინს. მე პირველად გამოვიყენე ესეთი მდგრადი კონდიციონერი და ჩემს შეღებულ თმასაც ძალიან მოუხდა. ნამიან თმაზე ვისმევ, როგორც თმაზე ასევე სკალპზე ძირიდან ბოლომდე და შემდეგ 2-3 წუთში ჩამოვიბანთ. მართლა ფანტასტიკური შედეგი აქვს და თმა ბზინვარებს და აი არაჩვეულებრივი სურნელი აქვს, რომელსაც ტოვებს თმაზე. ასევე გვაქვს მათი კანაფის ხაზის პროდუქტები. კანაფის ზეთს იყენებენ დღეს კოსმეტოლოგიაში, იმიტომ რომ უამრავი ბენეფიტი გააჩნია. ერთი არის ანტიასაკობრივი კრემი, მეორე არის ტერფის დამატენიანებელი, რომელიც ფანტასტიურად ადვილებს ყველაზე გაუხეშებულ კანსაც კი. და აგვისტოში მასთევ პროდუქტი არის სახის თუ სხეულის ზეთი, იმიტომ რომ ამ პერიოდში ყველაზე მეტად არის გამომშრალი კანი მზის სხივებისგან. შევარჩიეთ ევოლუდერმის ზეთი სტაფილოთი, რადგან გარდა იმისა, რომ კარგად ატენიანებს, ასევე ახანგრძლივებს რუჩს. და ავერსის შეთავაზება, ჩვენი ვაუჩერი, რომელიც არის 50%-იანი ფასდაკლება აჰავას პროდუქციაზე. ვისაც უკვე გაგისინჯავთ აჰავას პროდუქტები, რომელიც მკვდარი ზღვის მინერალებზე არის დამზადებული, გეცოდინებათ რა ფანტასტიკური ვაუჩერიც გიჭირავთ ხელში. და ვისაც არ დაგიტესტავთ ჯერ აჰავას პროდუქტები, ყველა ვაუჩერს მოყვება სატესტო ნიმუში სხვადასხვა პროდუქტების. ვაუჩერი ძალაშია 3 თვის განმავლობაში, შეგიძლიათ ესტუმროთ ავერს და ჩვენი ვაუჩერით შეიძინოთ აჰავას პროდუქციიდან, სრული ასორტიმენტიდან თქვენთვის სასურველი პროდუქტი. აი ასეთია ჩვენი აგვისტოს ბოქსი. მე შემოდგომამდე გემშვიდობებით.